სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში ჩატარებული საერთო კრებებს ეს უპირატესობა აქვთ, რომ ისინი იღებენ ამ გადაწყვეტილებას, როგორ განაწილდეს ეს ფული. ამ შემთხვევაში ისინი ნაკლებად დარჩებიან იმედ გაცრუებული, იმიტომ რომ ეს არის მთავრობის მიერ განსაზღვრული პროგრამა, მთავრობის დადგენილება არსებობს, რომელიც არეგულირებს გადაწყვეტილების მიღების პროცესში მოქალაქეთა მონაწილეობას. მოქალაქეებისთვის პირველი სარგებელი არის ის, რომ ისინი იღებენ უშუალო გადაწყვეტილებებს, რაში უნდა დაიხარჯოს ის კონკრეტული თანხა, რომელიც ამ კონკრეტული სოფლისთვის არის გამოყოფილი, და მიიღებენ იმ კონკრეტულ შედეგს, რომელიც შედეგისთვისაც ისინი ესწრებიან ამ დასახლების საერთო კრებას. და მეორე, ისინი ამ ფორმით სწავლობენ გადაწყვეტილების მიღების პროცესში მონაწილეობას. სხვანაირად დემოკრატიულ სახელმწიფოებში გადაწყვეტილება არ მიიღება მოქალაქეთა მონაწილეობის გარეშე.